ვინის დაგემოვნება არის გვირგვინი შეიძლება ითქვას იმ დანაგრძელი გზის რომელსაც გადის ღვინო სანამ ჭიქაში დაისხნება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავის თავში გაზარდოს ღვინის დამგემოვნებელი ღვინის დეგუსტატორი დეგუსტაცია თავის თავად შეიძლება იყოს კრიტიკული ეს უფრო პროფესიონალებს ეხება, როდესაც ისინი ღვინის ხარისხს ამოწმებენ. არის ასევე სიამოვნებისთვის დეგუსტაცია, როდესაც აგემოვნებენ სადილზე ვახშამზე ღვინოს. პროფესიონალმა თავიდანვე იცის, რომ ის არ უნდა იყოს ნაბახუსები, მას არ უნდა ქონდეს ძალიან მწარე, ცხარე საჭმელი ნაჭამი იმ დილას, თუნდაც აღეჭერეს ენა რო ავიღოთ ან ყვილები ძალიან მოკლე დროში ახეხილი, რადგანაც დიდი ხანი მაინც ეს გაყვება და რო ნაკლებად აღიქვამს ტვინის ხარისხს. გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, უნდა იყოს ისეთი გარემო, რომ არ მიიქციოს რამე კონკრეტულმა ყურადღება, უფრო თეთრი ღია, ბეჟი ღია სერიფერებით. რა თქმა უნდა, მაგიდა უნდა იყოს თეთრი, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ ღვინის ფერი სწორად იყოს აღქმული. ტემპერატურული რეჟიმი არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, სადღაც 19-20 გრადუსი უნდა იყოს. ღვინის ჭიქას უნდა ქონდეს ტიტის ფორმა. უნდა იყოს გამჭვირვალე, უნდა ქონდეს ფეხი საკმაოდ მაღალი იმისათვის, რომ შესაძლებელი იყოს მისი კარგად დაჭერა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ღვინის დეგუსტირებისას ეს არის ღვინის ტემპერატურა. იმიტომ რომ სხვადასხვა ღვინო სხვადასხვა ტემპერატურაზე უნდა მიიღოს თავთან დავადგენოთ. მაგალითად თეთრი მსუბუქი ღვინოები 8 გრადუს ტემპერატურაზე, თეთრი უფრო ასე თქვა ძლიერი ღვინოები მუხისკაში დავარგებული, ასევე ვარდისფერი ღვინოები 10-12 გრადუს ტემპერატურაზე, მსუბუქი წითელი ღვინოები 13-14 გრადუს ტემპერატურაზე უნდა დაგემოვნდეს. რაც შეეხება ძლიერ სხეულიან ტანინიან წითელ ღვინოს 13-17 გრადუს ტემპერატურაზე დაგემოვნდეს. რატო არის აუცილებელი რომ ამ ტემპერატურაზე იყოს ესა თუ ის ღვინო მიყვანილი? იმისათვის რომ აქ მნიშვნელობა აქვს მჟავიანობა, სხვადასხვა ტემპერატურაზე სხვადასხვანაირად წარმოჩინდება ასევე ტანინები და ზუსტად ამისთვის არის საჭირო ტემპერატურული რეჟიმის დაცვა. როგორ ხდება ღვინის შეფასება? უპირველეს ყოვლისა, ეს არის მხედველობითი შეფასება. იმიტომ შეიძლება ღვინოს ქონდეს ესა თუ ის ზადიან დაავადება და ეს უკვე ნათლად ჩანდეს, როგორც კი ღვინო ჭიქაში დაისმება. ღვინი აუცილებელია თეთრი იმისათვის, რომ ზუსტად შევაფასოთ ჩვენ ღვინის ფერი, მისი გამჭვირვალეობა. რაც შეეხება შემდეგ ასევე ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს, ეს არის ღვინის შეფასება აღმასრულებელი ორგანოებით. აქ უკვე ღვინის არომატების იდენტიფიცირება ხდება და ასევე აქვს თუ არა ამ ღვინოს რაიმე პრობლემა. ფაქტიურად ბოლო ეტაპი შეფასების ეს არის უკვე მისი დაგემოვნება. დაგემოვნების დროს ვაფასებთ ღვინის მჟავიანობას, მის ალკოჰოლს, ტანინს, მის ჰარმონიულობას, რომ არც ერთი გემო არ უნდა იყოს ისეთი, რომელიც ცალკე იქნება გამოსული, ანუ ერთიანობა ეს ღვინის ხარისხზე მეტყველებს და ასევე დაგემოვნების შემდეგ უკვე რამდენად რჩება ღვინო, რამდენად კვლავ გამოხატულია მისი გემოვნური თვისებები, ეს ყველაფერი უკვე ერთიანობაში გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ შევაფასოთ ესა თუ ის ღვინო სრულყოფილად.